სტატისტიკური მონაცემები თუ გავითვალისწინებთ პირველი შემთხვევიდან გასულ დროს და პირველი შემთხვევა დიდ ბრიტანეთში დაფიქსირდა 6 მაისს, თითქმის ერთი თვეა გასული, 6-ზე მეტი შემთხვევა ლაბორატორიულად დადასტურებული მსოფლიოს 43 ქვეყანაში, თუმცა მხოლოდ 3 ქვეყანა, სადაც შემთხვევების რაოდენობა 100-ს აღემატება, ეს არის დიდი ბრიტანეთი, ესპანეთი და პორტუგალია. Ძალიან ბევრ ქვეყანაში ერთეული შემთხვევებია დაფიქსირებული, ასე რომ ერთი თვის განმავლობაში 600-ზე მეტი შემთხვევა არ წარმოადგენს მაჩვენებელს იმისა, რომ ამ ვირუსს გააჩნია გავრცელების ისეთივე რესურსი, თუნდაც როგორც ჩვენთვის ახლა ყველასათვის კარგად ნაცნობ კორონავირუსს. ამიტომ ამ თვალსაზრისით ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია არ განიხილავს მაიმუნის ყვავილს როგორც საზოგადოებრივი ჯანმრთელობისთვის საფრთხეს. ის რაც მნიშვნელოვანია, არის თუ არა საფრთხე, ბევრწილად დამოკიდებულია იმაზე, როგორია გადაცემის გზა. თუ იოლად ვრცელდება ვირუსი, მაშინ ეს საფრთხე, რა თქმა უნდა, ძალიან დიდია. იოლად ვირუსი არ ვრცელდება, მას ჭირდება ხანგრძლივი და ახლო კონტაქტი, და რა ისე, როგორც მაგალითად კორონავირუსის დროს, ოსა ჩვენ საუბრობთ 2-3 მეტრზე ინფექციის გადაცემის შესაძლებლობაზე ერთი წუთის განმავლობაში. აქ გაცილებით უფრო პირობები ინფექციის გავრცელების გაცილებით განსხვავებულია და ეს არის მჭიდრო კონტაქტი, ხანგრძლივი კონტაქტი, მაგალითად კოცნის ან სხვადასხვა ბიოლოგიური სითხეების გზით გადაცემის თვალსაზრისით. სწორედ ეს განაპირობებს მინიმალურ რისკებს, რომ ეს ვირუსი გახდეს ეპიდემიური ან სერიოზული აფეთქების წყარო, თუნდაც ერთ რომელიმე კონკრეტულად აღებულ ქვეყანაში. ორივე ეს პრობლემა, რომელიც ბოლო ორი კვირის განმავლობაში იყო აქცენტირებული, დაუდგენელი წარმოშობის ჰეპატიტები ბავშვებში და მაიმუნის ყვავილი მოზრდილებში აუცილებლად საჭიროებს შესაბამის ლაბორატორიულ დადასტურებას. ეს რა თქმა უნდა ესეა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი მზად არის და ალბათ უახლოეს პერიოდში ჩვენ გექნება შესაძლებლობა უკვე მიზანმიმართულად ვისაუბროთ იმ ტესტზე. ეს ეხება მოლეკულური დიაგნოსტიკის მეთოდებს, რომელიც აღმოაჩენს მაიმუნის ყვავილის ვირუსს, და ასევე არის სრული მზადყოფნა საეჭო შემთხვევებში ჰეპატიტის იყოს იდენტიფიცირებული ის ვირუსი, რომელიც ბავშვებში გამოიწვევს ამ სერიოზულ გართულებას. სპეციფიური არა, სპეციფიური პრეპარატები მიმართული მაიმუნის ყვავილის წინააღმდეგ არ არსებობს. გარკვეული ერთი რაც დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა ის ადამიანი, რომელიც დაბადებული 1980 წლამდე, მათთვის ეს ვირუსი არ წარმოადგენს საშიშროებას, იმიტომ რომ ისინი არიან ვაქცინირებული ამ ვირუსის წინააღმდეგაც და ფიქრობთ, რომ ის ვაქცინა, რომელიც იყო ამ პერიოდში ჩატარებული, დაიცავს ადამიანებს ამ ვირუსისაგანაც. ეს ნამდვილად ცნობილია. რაც შეეხება კონკრეტულ პრეპარატებს, აქ პრეპარატზე ჯერჯერობით საუბარი არ არის, შესაძლებელია რომ იყოს ეფექტური, მაგრამ რომელიმე პრეპარატი, რომელიც შეიძლება იყოს გამოყენებული, ჯერჯერობით ამაზე საუბარი არ არის. თუმცა ვაქცინაციის თვალსაზრისით კი. ეს ამის წინააღმდეგ შექმნილი არა, მიზანმიმართულად აქ არის ლაბარაკი ზოგადად ამ ვირუსის წინააღმდეგ და კონკრეტულად ამ ვირუსის წინააღმდეგ პრეპარატი. ვაქცინის შექმნას აზრი აქვს, როდესაც შემთხვევების რაოდენობა არის ბევრი. აქ რა თქმა უნდა საუბარია არა 600 და 700 შემთხვევაზე, არამედ ათეულ ათასობით შემთხვევაზე. ისე როგორც მაგალითად იყო ბევრი მცდელობა შეექმნათ ვაქცინა ებოლას ვირუსის საწინააღმდეგოდ, ისაც არ იყო პანდემიური, მაგრამ ერთ ქვეყანაში და ერთ რეგიონში მსოფლიოს ბევრი შემთხვევა იყო, ამიტომ ძალიან ბევრი დრო და ფული დაიხარჯა ებოლას ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაზე. თუ მომდენო თვეების განმავლობაში ამ ვირუსმა მიიღო უფრო მეტი გავრცელება, რა თქმა უნდა, მაშინ ვაქცინის შექმნას აზრი აქვს, მაგრამ 700 და 1000 შემთხვევისთვის მილიარდობით დოლარის დახარჯვა ალბათ არ ჩათვლიან მიზანშეწონილად, სავარაუდოდ.
აი ეგა ვთქვი ზუსტად, ადამიანის ყვავილის ვაქცინა იცავს. კი? ამიტომ ვთქვი 80 წლამდე დაბადებულებში ყვავილის ვაქცინაცია ტარდა, აი ეგა. ხო, ნუ ყველა მაშინ კეთებოდა ეს ვაქცინა. სავალდებულო იყო. ყვავილის ერადიკაციის შემდეგ ან მაშინ რა ჯანმონ გამოაცხადა რომ ყვავილი აღარ წარმოადგენს საშუალებას, ყვავილის ვაქცინა არ არის შეტანილი. აი ეხლა რო შეგვეძლო შევიძინოთ ეს პრეპარატი. დიახ. რამდენად არის აუცილებელი თუნდაც ამ პრეპარატის შემოტანა? არა, მათ საუბარია იმაზე, რომ გახდება თუ არა ეს ვირუსი უფრო მეტად გადამდები. ერთეული შემთხვევებისთვის რამდენიმე რაოდენობრივად მცირე რაოდენობის შემოტანას, რა თქმა უნდა, აზრი აქვს, მაგრამ თუ კითხვა ისმევა მასიურად შემოვიტანო და ქვეყანა მოემზადოს რომ აქ იყოს მაიმუნის ყვავილის საფეთქება, ამაზე პასუხი მაქვს ნეგატიური, არა, ამის შეუცვლელი ნამდვილად არა. ხაი, მაგასაც და პრეპარატზე უბრალოდ. პრევენციის მიზნით თუ ზოგადად როცა არა, პრევენციის მიზნით არა, არა. დიახ. ეს არ არის ამის მი არა, პირიქით. დიახ. დიახ, იმ ყვავილის ამიტომ ეს გიპასუხოთ, მიზან მიმართულად ამ ვირუსის, მაიმუნის ყვავილის ვირუსის წინამდებარე პრეპარატი არ არის შეგაქმნილი, არ არსებობს ესეთ პრეპარატი.